წინანდლის ისტორიული მუზეუმის ბაღში ქართული ყველის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიებაზე ადგილობრივ ბაზარზე არსებული ქართული ყველის პოპულარული და უძველესი სახეობები იყო წარმოდგენილი. ფესტივალში საქართველოს ყველა რეგიონიდან 43 ყველის მწარმოებელი, კომპანია და წვრილი ფერმერი მონაწილეობდა, რომლებმაც ყველისგან დამზადებული ორიგინალური ფიგურები და ტრადიციული სუფრისთვის დამახასიათებელი ექსპონატები ადგილზე დაამზადეს. ფესტივალს საერთაშორისო ორგანიზაციების დიპლომატიური კორპუსის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი ესწრებოდნენ. ღონისძიება სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორგანიზებით ჩატარდა და მისი მიზანი უძველესი ქართული ყველის როგორც პროდუქტის პოპულარიზაციაა. ხაჭაპური, ელარჯი და ყველიანი ყვერები. ქართველმა მზარეულებმა დღეს ტრადიციული კერძები პირდაპირ წინანდლის ისტორიული მუზეუმის ეზოში მოამზადეს. ყველა კერძი ერთმა საერთო ინგრედიენტმა, ყველმა გააერთიანა. 43 ყველის მწარმოებელმა კომპანიამ და წვრილმა ფერმერმა საკუთარი პროდუქცია წინანდალში ყველის ფესტივალზე წარმოადგინა. ჩვენ გამოვუშვით 3 ტიპის ყველი, ქართული ყველი, იმერული და სულგუნი. ეს არის ტრადიციული ტექნოლოგიისა და ახალი დანგრების სინთეზი, ნატურალური ძვიგან დამზადებული, აბსოლუტურად თანამედროვე დანგრების გაკეთებული ძალიან გემრიელი ყველი და სწორედ ესეთი ტიპის ფესტივალები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გაუკეთოს პოპულარიზება ესეთ ახალ, მართლა თანამედროვე პროდუქტს. თითქმის ყველა სახეობის ყველი გავსინჯე, მართლაც უგემრიელესი პროდუქტია. ქართული ყველი უნიკალური გემოს მატარებელია. ამ სახის გამოფენაზე პირველად ვარ და აუცილებლად დავბრუნდები. ქართული სუფრის საგანძური მუზეუმის ეზოში თეთრ და წითელ ღვინოსთან ერთად გამოიფინა. მზარეულთათვის ერთადერთ შტაგონების წყაროდ ყველი იქცა. დღეს რძის ამ პროდუქტისგან ათობით სხვადასხვა ორიგინალური ფიგურა შეიქმნა. ფესტივალს ქართველ და უცხოელ დამთვალიერებელთან ერთად ოფიციალური პირებიც სტუმრობდნენ. ძალიან ბევრი ორიგინალური და სხვადასხვა სახეობის ყველი გავსინჯე. მართლაც მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ეს დარგი აღორძინდეს, იყოს მრავალფეროვნება. ეს არის კარგი არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის ხელშეწყობისთვის. ჩვენ უკვე დავარეგისტრირეთ 13 ყველი დარეგისტრირებული გვაქვს, ფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში დაახლოებით 50 ყველს კიდევ დავარეგისტრირებთ და შემდგომ ჩვენი ნაბიჯები იქნება უცხოეთში მათი დატანა, გაყიდვა და ამისათვის ბევრს ვუშაობთ ევროკავშირში, რომ გავიდეს ქართული ყველი. ქართული ყველის რეალიზაცია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ხდება, თუმცა ამ პროდუქტზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება. 13 სახეობის ქართული ყველი უკვე დაპატენტებულია და საერთაშორისო ბაზარზე ეროვნული პროდუქტის სახელით გადის. მნიშვნელოვანია, რომ წარმოება განვითარდეს, უფრო მეტად პოპულარული გახდეს, მეორე უცხოელები არიან და ძალიან დაინტერესებული არიან. საერთოდ ხარისხითაც კარგი პროდუქტია, ეკოლოგიურად სუფთაა და შესაბამისად პოპულარიზაციას ხელს უწყობს. ფესტივალს კახეთი უკვე მეორედ მასპინძლობს. ის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით იმართება. ფესტივალის მიზანი ყველის ქართული ნაირსახეობების პოპულარიზაციაა. საამისოდ კი ღვინის მხარეში მომავალ წელსაც შეიკრიბებიან.